დღესდღეობით ტრებულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს სხდომა გაიმართა, სადაც საკრებულომ გამგეობის სტრუქტურული ერთეულების დებულებები დაამტკიცა. სხდომას პირველ ოფიციალურ სამუშაოდ დღეს ტრებულის მუნიციპალიტეტის ახალი გამგებელი რობიზონ გვენეტაძე დაესწრო. გამგებელმა დღეს წესრიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვამდე საკრებულოს წევრებთან მომავალ გეგმებზე ისაუბრა და მათთან კონსტრუქციული თანამშრომლობის სურვილი გამოხატა. Депутатებმა დღეს წესრიგის მიხედვით 12 საკითხი განიხილეს და დაამტკიცეს, მათ შორის ტრიბულის მუნიციპალიტეტის გამგეობის დებულება და გამგეობის 9 სტრუქტურული ერთეულის დებულებები. დაამტკიცებული ასევე იქნა გამგეობის საშტატო ნუსხა და თანამდებობრივი სარგოები, მათ შორის საკრებულოს კომისიების პერსონალური შემადგენლობა. Საკრებულოს სხდომას 20 დეპუტატი ესწრებოდა, რომლებმაც წარმოადგენილ საკითხებს მხარი ერთდროულად დაუჭირეს. Გამგეობის სამსახურების დებულებები დაამტკიცდა. Საშტატო ნუსხა დაამტკიცდა, თანამდებობრივი სარგოები დაამტკიცდა. Მივიღეთ ეს ყველაფერი წარმოდგენილი იყო გამგებლის მიერ ცნობად. Რაღაც ცვლილებებიც დატარდა, შემდეგ მოსალოდნელია კიდე ცვლილებები და შესაბამისად გავაგრძელებთ მუშაობას ამ საკითხებზე. Ეს არის ამ წუთში საბოლოო ვარიანტი, მაგრამ მერე მოსალოდნელია ცვლილებები. Პირველი საკრებულოს სხდომა იყო, რომელიც ეხლებოდა ჩვენი გამგეობის სტრუქტურული ერთეულების დებულებებს. Salam ჩვენ ამას განვიხილავდით, 9 ერთეულის დებულება იქნა მიღებული. ჩვენ მე მქონდა წინა სიტყვაობა როგორც დედაბირ წესით არჩეული გამგებლის, რომ ჩემთვის ეს პატივია და მქონდა უწოდება იმისკენ, რომ საკრებულოსთან სათანამშრომლოდ მზადარი გამგეობის ყველა სტრუქტურა ჩვენ სახელმწიფო დავალება გვაქვს. Რომ მემსახუროთ ტრიბუნალებს, მემსახუროთ ჩვენ ამომრჩეველს, მემსახუროთ პრობლემების გადაჭრაში და დღეს საკრებულოს ინსტიტუტის, ანუ აღმასრულებელისა და კანონმდებლის ინსტიტუტის ყოფნა არის, როგორც ეტყვიან, მოცემულობა და ჩვენ უნდა ჩავძეთ ამ მოცემულობაში. დღეს ერთხმად იქნა მიღებული 9 სტრუქტურული ერთეულის დებულება. Убрало умнишно შეიძლება იყო იგრძნობოდა რომ გამგებასა და საკრებულოს შორის თანამშრომლობას ჩაეყარა საფუძველი და მე ვაცხადებ კიდევ ერთხელ მსაჯულს რომ კონსტრუქციულ მეგობრულ ადევიცების ფორმატში ჩადებული უფრო მეტი ეფექტი ექნება ურთიერთობებს ვიდრე თქვათ პიროვნულ სიმპათია ანტიპათიებზე და პარტიულ კუთვნილებაზე დამყარებულ ურთიერთობებს.